მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო და ჩემო კარგებო, ჩემო მშვენიერებო. დღეს ვნახოთ ჩვენ ასეთი თემა, განვიხილოთ საბედისწერო შეხვედრა. იმიტომ რომ კომენტარებში სულ წერთ ახალი პარტნიორი, ძველი არ გვინდა. ნუ კი ბატონო, ვნახოთ ახალი პარტნიორი, ხო? ნუ ვინ მოდის საბედისწეროთ, ვკითხოთ ახლა ჩვენ. მაგრამ პირველ რიგში მე მინდა ვნახო თქვენი ენერგია, რა ენერგიაში ხართ? და მაგით მიხვდებით ჩვენ. და ეხლა ვინც დღეს უყურებს ჩაწერილს ამ ვიდეოს, მე მინდა ბოდიში მოგიხადოთ, რომ გუშინ ძალიან თუდად ეს მოდახმა, მაგრამ დიახ, კარგი გაშლა იყო, რომ მაინც გავასწორე ხმა და იქ თავიდან არის ხარვეზი, მაგრამ მე მიდის გაშლა, თან გავიმეორე, ნუ რა ვქნა. არ მინდოდა მაგის არ ათირთვა, იმიტომ რომ ძალიან კარგი გაშლა იყო. ეხლა სულ ვაკონტროლებ ამ ჩემ მიკროფონებს, მაგრამ ნუ მოხდა. ვნახოთ ეხლა თქვენ რა ენერგიაში ხართ. რა ენერგიაში ხართ? ისთვის იქნება ეს გაშლა. Так, ну, პრინციპში, უიმე, ძალიან მაგარი კარტი ამოდის, ეხლავე განაახლებთ. ნახეთ, პირველ რიგში აქ ხდება რა? თქვენ გამოდიხართ ეხლა მაგარი ტრანსფორმაციიდან, აი ძალიან სერიოზული ტრანსფორმაციიდან. აქ ადამიანმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ მე ნამდვილად აღარ მინდა უკვე ისეთი ცხოვრება, როგორც მქონდა, იმიტომ რომ აქ ადამიანი ირჩევს თავის თავს. ხედავთ, ხო? ანუ მე აღარ მინდა ზედმეტად მე ჩემ ემოციებს არავის აღარ ვაჩუქებ. ჩემთვის შევინახავ და აი იცით როგორ უნდა იგრძნო თქვენ თვითონ ეს ენერგია, რომ რაღაცა ახალი დაიწყო, რომ როგორც იყო არ მინდა ნამდვილად, როგორიც თქვათ, ეხლა რა სიტუაციაშიც ვიყავი, არ მინდა. всё, მორჩა, მე უყურებ რაღაცა ახალს, იმიტომ რომ თქვენა გაიარეთ ეთყობა ძალიან სერიოზული გაკვეთილები და ის რაც უნდა დარჩეს, რაც აი რომ მოკვდა, всё, აღარ მინდა, მე მინდა ახალი. რა, საკმაოდ კარგი ენერგია, იმიტომ რომ როცა შენ უკვე ხარ აი ამ ენერგიაში, მეცხრე ენერგიაში, ესე იგი შენ უკვე მართლა ბევრი რაღაცა გამოიარა, ბევრი გაკვეთილებიც გაიარა. ნუ ყოველ შემთხვევაში მოკლე რო ვთქვათ, მე ავერჩი ჩემი თავი, მე მინდა რომ იყოს ისე, როგორც მე მომეწონება, იმიტომ რომ შეიძლება იყოს თქვენ ცხოვრებაში პერიოდები, როცა თქვენ დაუშვათ ითვალისწინებთ სხვის აზრებს, ითვალისწინებთ შუა პარტნიორის აზრებს და თქვენ თავს ტოვებთ, თქვათ, მეორე, მეხუთე პლანზე. ეხლა აქ არის ძალიან დიდი ცვლილება თქვენში, რომ მორჩა, აღარ მინდა, აღარასოდეს, იმიტომ რომ აქ ახალი ენერგიებით უყურებ თქვენ საერთოდ ახალ ცხოვრებას. მზად ხართ ყოველ შემთხვევაში იმისათვის, რომ თქვენ ცხოვრებაში შეიცვალოს ბევრი რამ. ჩვენ დღეს ახლა ვუყურებთ გაშლას ვაკეთებთ საბედისწერო ადამიანზე, რომელიც უნდა შემოვიდეს თქვენ ცხოვრებაში და ვნახოთ ახლა, ხო? კი ბატონო. თუ თქვენ ახლა დეპრესიაში ზიხართ, თუ თქვენ ახლა უბრალოდ თქვათ ინტერესის გულისთვის უყურებთ ამ გაშლას, თქვათ აი შემოვა თუ არ შემოვა თუ რაღაცა, ვნახოთ, შეიძლება რეზონირდება თქვენთვისაც, მაგრამ აქ უფრო იმათთვის იქნება, ვინც მართლა მყარი გადაწყვეტილება მიიღო, რომ მე მინდა ახალი ცხოვრება, იმიტომ რომ ეს არის როგორ იცით, პრინციპში ხა ნებისმიერ საკში ვერ გეტყოთ, მაგრამ აი ცოტა უკვე როცა ან თქვათ რამდენიმე ურთიერთობა რო გქონდა, ან შეიძლება ერთი პარტნიორი იყოს, მაგრამ უკვე ისეთი ურთიერთობა რომ მიხვდი შენ რომ всё, მე თუ ჩემი თავი არ შევიყვარე, არაფერი არ შეიცვლება რა. ამას ხა ვინც დიდი ხანია მიყურებ, თქვენ იცით რა მე რასაც ვიზახდე, ეს არის ანუ ჯამრთელი ეგოიზმი. ეს არის ჯამრთელი ეგოიზმი. ნახოთ ახლა ჩვენ როგორც ყოველთვის კითხვები გაქვს და შევკითხოთ. ანუ რამდენად მალე შეიძლება ეს შეხვედრა მოხდეს ახალ პარტნიორთან. ჩვენ მოდით ასე გავაკეთოთ. ავიღოთ პერიოდი მაინც, ნუ დაახლოებით 3 თვის განმავლობაში. მაგრამ ჩვენ ვკითხოთ, შეიძლება განმავლობაში ეს იმას ნიშნავს, რომ შეიძლება მართლა ხვალაც მოხდეს. ანუ რამდენად შესაძლებელია შეხვედრა ახალ პარტნიორთან, რამდენად მალე. შემდეგი ვკითხოთ, რა სიტუაციაში მოხდება თქვენი გაცნობა. რა თვისებები ექნება ამ ადამიანს, რა ვისაც
ვისაც შეხვდებით, ხო? რა ჭდაბჭდილება, აი გექნებათ, აი რომ დაინახავთ, ანუ თქვენ თვითონ პირველად რო შეხედავთ, რა ჭდაბჭდილება გექნება თქვენ. რას ეძებს ეს ადამიანი ურთიერთობაში, ეგაც ვნახოთ, ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი ზოგი შებავში გართობას ეძებს სიტყვაზე და სუბუქ შეხვედრებს მე რა. ნუ ჩვენ ვნახოთ, ვკითხოთ, აი მაგისთვის რა არის მნიშვნელოვანი, ხო? თქვენ რითი მიიზიდავთ მას? თქვენ რითი მიიზიდავთ მას? აქვს თუ არა ამ გაცნობას პერსპექტივა, რომ ეს ურთიერთობა გადავედეს სერიოზულში, ვთქვათ, ხო? სერიოზულში. რა როლს ითამაშებს ეს ადამიანი თქვენ ცხოვრებაში? იმიტომ რომ ახლა ნახეთ, ზოგჯერ არის ასე წოდებული ტრანზიტული პარტნიორები. ნუ მე ხო ყოველ შემთხვევაში მაგას ვამბობ, რომელიც გვეხმარებიან ჩვენ გამოსვლაში, შეიძლება იმ ურთიერთობიდან, რომელიც თქვათ უკვე დასრულს всё, დასრულდეს, მაგრამ ვერ გამოდვერ. ნუ ეს ერთ-ერთი კატეგორია. ეს უბრალოდ ვიძახე, შეიძლება ეს სამუდამოდ თუ უნდა იცხოვროთ მაგასთან თქვენი ისეთი ბედი იქნება თქვენთვის, ხო? ვნახოთ რა გაკვეთილები შეიძლება ან შესაძლებლობები შემოიტანს ეს ადამიანის, ნუ ეს გაცნობა და რჩევა ავიღოთ ჩვენ. რა უნდა გააკეთოთ თქვენ, თქვათ, აი რჩევა იმისთვის, რომ თქვათ, უფრო მალე შემოვიდეს ესეთი ადამიანი, რომელიც თქვენთვის არის, იქნება იმენა აი ყველანაირად კარგი. ნუ ნახეთ, ხმალების დედოფალი, ხო? ხმალების დედოფალი, რომელმაც მიიღო გადაწყვეტილება, რომ всё, აქ ყველანაირად всё, კი ბატონო, ყველა გაკვეთილები მე დავასრულე და ეხლა უკვე მე გავაკეთე, აქ მარტო იმპერატორს ელოდები თქვენ, აი მხოლოდ და მხოლოდ იმპერატორს. სხვანაირ ადამიანს აქ თქვენ არ მიიღებთ, იმიტომ რომ მე მაგას უგეუბნეთ, როცა ქალი ჩართავს უკვე გონებას და როცა ქალი რთავს უკვე გრძნობებს, ასე ვთქვათ, ხო? всё. ბიჭებო, უკვე всё. იმიტომ რომ უკვე ცივი გონება ქალისთვის ეს ცოტა ისეთი რამეა რა. всё, დავიწყოთ ახლა, ანუ რამდენად მალე შესაძლებლობა. რამდენად მალე შეხვდა. მალე, вообще ნახეთ, ეგრევე ამოვიდა კვერთხების მეფე. ეგრევე. ანუ ეს, იმიტომ რომ ჯერ ეს როგორც ენერგია ძალიან ესეთი მალე ენერგია, ჩქარი ენერგია რა. მაგრამ მე შემიძლია გითხრათ, აქ даже ახლა, ნუ მე არ მიყვარს ესეთი რაღაცები, მაგრამ მაინც ახლა რო აი შემოდგომა აქ ახლა ეს მეფე ზის, ამას ახლა აქ ესეთი ხეები აქ როგორც შემოდგომო, ხო? ვინც ახლა უყურებს აი ამ პერიოდში, იცოდეთ რომ პრინციპში შეიძლება ამ 2-3 თვეში მართლა რა, ანუ ისედაც ჩვენ ხო ვთქვით 2-3 თვე. მაგრამ შეიძლება იმაზე უფრო даже მალე, იმიტომ რომ აქ მაჩვენებენ ისე რომ უკვე სამყაროს, ანუ რადგან ეგრევე გამოვიდა, ესე იგი უკვე არის სამყაროს ყავს გამზადებული თქვენთვის ეს ვიღაცა ადამიანი და ჩვენ ნუ ყოველ შემთხვევაში სულ მცირე იმ პერიოდში, რა პერიოდი ჩვენ ჩავთვლით, აუცილებლად ეს ადამიანი უნდა გამოჩნდეს, იმიტომ რომ არის, როცა შენ უკვე მზად ხარ, როცა შენ უკვე გადალახე რაღაცები, აი ამ შემთხვევაში უფრო მალე მუშაობს საერთოდ სამყარო, ასე რომ ვთქვათ, ხო? კარგით, ნახოთ ახლა რა სიტუაციაში შეიძლება მოხდეს ეს თქვენი გაცნობა, ვაიმე არ ვიცი, ნახეთ, აქ როგორი მე გეტყვით, ნახეთ, აქ არ მაჩვენებენ მე, ნუ აი ვივარაუდოთ, ზოგი შეიძლება თქვათ, იყოს თქვათ, ნუ ზღვა არ გამოვრიცხავ. შეიძლება იყოს პერიოდი დაუშვათ, ნუ ცოტა საღამო ხანს, მაგრამ უფრო რა მომდის, იცით, აქ რა სიტუაციაში ეს არის ძალიან მაგარი მომენტი, როცა ასე ვთქვათ, ვიცანი, ეს როგორ ხდება, ეს შეიძლება მოხდეს ნებისმიერ ადგილას. როცა ადამიანები ერთმანეთს ხვდებიან, ანუ ასე თვალი თვალში გავუსწორი და მე ვიცანი. ანუ შეიძლება თქვათ ადამიანი შეაჩერებს თქვენზე თვალს დაუშვოთ, ხო? ეს არა აქვს ნიშნობა, აი თქვათ დაუშვ მანქანით მიდიხარ და თქვათ ახლა გაჩერდეთ სვეტაფორზე და უბრალოდ გაიხედეთ და თქვათ ადამიანმა შემოგხედა და
და გაჩერდეთ თქვენ თქვათ აი რაღაცა ეს მზერა და უცბად ეს არის აი რაღაც ეს მომენტი არის აი ძალიან აი წამიერად შეიძლება იყოს მივხვდეთ, მაგრამ მე უკვე ადამიანი თქვათ ახლა ნუ ინტერესი ახლა იჩენს რა თქვენს მიმართ, იმიტომ რომ იმენა თვალი თვალში არის გასწორებული გეუბნები და აი სხვათა შორის აი ბიჭებმა უფრო იცენ, ნახეთ ახლა გოგო კი შენ რო შეხედავ თვალი ხوار დაუწყებ ახლა ეგრევე თქვათ ნომერს დავწერ მაგისი მანქანის და მოდე მოვძებნა, არა. უფრო ბიჭები ცნობენ შეიძლება თქვათ ახლა ან მისამარს თქვათ კაფეში ზიხართ რა უშოთ. ეგაც შეიძლება. ანუ იცოდეთ ერთი რაღაცა, რომ აი თვალი თვალში როცა უსწორდება, მაგრამ არ შეგიშალოთ. შეიძლება ახლა ვიღაცა გიყურებს ისე და თვალი თვალშიც გაუწო, მაგრამ არაფერი ეს რაღაცა უნდა აი როგორც ის არის რაღაცა უნდა შემოვიდეს შენში და ანუ მიხვდებით რა ეს სხვანაირი შეგრძნება ვიდრე თქვათ ახლა შეიძლება ახლა რამდენიც გინდა ისე შეხედავს და თვალებშიც და ისე, მაგრამ აი ეს იმინა უნდა მიხვდე შენ თვითონ რომ რაღაცა არის, აი დაიმახსოვრო ეს მომენტი, მიხვდეთ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ამას ახლა მიაქციეთ ყურადღება. რა თვისებები. გოგოებო კიდე უნდა და ბიჭებო უნდა გაგაფრთხილოთ რომ ნახეთ შეიძლება თუ დაუშვ საერთოდ გაშლას ამაზე კი არა მაქვს ლაპარაკი საერთოდ თუ დაუშვოთ თქვენ უსმენთ გაშლას იმიტომ რომ მეც ბევრი არ მქონდა ეგეთ შემთხვევა რომ თქვა ახლა ვუსმენ გაშლას და უკვე ნუ მეც ჩემი კოლეგების მოსმენა ძალიან მიყვარს ხოლმე და ხო და ანუ არის ესეთი სიტუაცია როცა დაუშვათ მე გამიფრინდა ეხლა რა უნდა მეთქვა ხო ანუ უკვე სიტუაცია მომხდარია შეიძლება თქვენ თქვით რომ მე უკვე გავიცანი ხო ზუსტად ეგრე მქონდა სიტუაცია რა ხო და ეგაც შეიძლება თქვა თუ რეზონირდებათ ეხლა ნახეთ რა თვისებები ექნება ამ ადამიანს ისე საინტერესო თვისებები არის ეხლა საერთოდ ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი თვისებები როცა ადამიანს აქვს შეიძლება გქონდეს ცოტა ცვალებადი ხასიათი რა. შეიძლება გქონდეს ცოტა ისეთი მაგრამ ნახეთ უფრო საინტერესო. არა, აქ даже ცვალებადი კი არა. აქ ნახეთ რას მეუბნებიან. აქ შეიძლება ადამიანი იქნება ისეთი აი ძალიან განსხვავებული, ნახეთ даже რას მაჩვენებენ. შეიძლება ისეთი თვისებები გქონდეს, როგორიც თქვენ ადრე არ გინახეთ სხვა ადამიანებში. ვინც იყო თქვენ ცხოვრებაში შემოსული, ნახეთ. აი ძალიან სხვანაირი. აქ არის ადამიანი, როგორი თვისებები, იცით? მაგი აი შეიძლება იყოს ძალიან მაგარი რომანტიკოსი სხვათა შორის რა, აი ძალიან რომანტიკოსი, ძალიან ისეთი ადამიანი, რომელიც აი ძალიან თბილი ადამიანი, ძალიან მოსიყვარული ადამიანი. ძალიან ინტერესიანი ადამიანი, ეგეც შემიძლია ვთქვა. ძალიან ისეთი აი ძლიერი პიროვნება, მანქანისტარობა უყვარს სხვათა შორის ძალიან და პლუს კიდე აფასებს იმას, რა ქვია, თან როგორი მომენტი აფასებს რას? ანუ შენ თუ ხარ დაუშვათ ძლიერი, მე შენ კი არ ჩაგიქრობ ამ სინათლეს, ხო? ამ შენ სიძლიერეს პირიქით გვერდში დაგიდგები და უფრო კარგ თვისებებს ამოვიღებ, თქვათ, ნუ დაგეხმარები, რომ შენ ამოიღო შენიდან, თქვათ, ხო? ეხლა ვნახოთ ჩვენ, ეხლა პირველ შეხვედრის დროს რა ჭდაბეჭდილებას კი. აი ნახეთ როგორ ძალიან მართლა იცით რა ზავს, აი თქვათ რომ დაგინახავს ეს ადამიანი, ანუ ბევრი რაღაცა მომენტები თქვენში მოეწონება და პირველ რიგში აი ძალიან ისეთი აი რომანტიკოსი გოგო ხარ. აი ძალიან ისეთი აი თქვენში, ნუ იტყვის რომ აი ამაში ყველაფერი არის რა, ცეცხლიც, ნავთიც, ანუ ძალიან ისეთი ანუ მრავალფეროვანი გოგო რა, ანუ ეგრე იტყვის. შეიძლება დაუშვათ ახლა გიყვართ თქვენ ახლა ჩაცმულობა ცოტა ისეთი ფერად რაღაც ანსაცმელებში, ეგაც გრძნობიარე, ანუ ნუ აი ბუნება უყვართ, ნუ რაღაც აი ყველა თქვენ
თქვენი კარგი ეს თვისებები მოეწონა, ეგრევე დაინახავს ეს ადამიანი, იმიტომ რომ ხო გეუბნეთ რაღაცა ტიპი არის, აი ესეთი დაკვირვება იცის მაგ ადამიანმა. გაიგეთ და ეგრევე დაგაკვირდებათ რა. ვნახოთ ახლა თქვენ რას ეძებთ, მოდით ასე რომ ვთქვათ, ეს ადამიანი ურთიერთობაში რა, სერიოზულ ურთიერთობას უეჭველი. აქ არის იეროფანტი, ანუ სერიოზულ ურთიერთობას ეძებს ეს ადამიანი. всё. აქ უკვე даже დამატებაც არ მჭირდება. არის თუ არა, так. რამდენად მიიზიდავთ ძალიან. აი ეგრევე ხო გითხარით. აქ თქვენი პოზიტიური, თქვენი კარგი ხასიათი, თქვენი აი იცით როგორ არის? აი ეს თქვენი მეცხრე ენერგია იმდენად მაგრად ითამაშებს, რომ აი ეგრევე ეს ადამიანი, აი ზუსტად მაგ ენერგიით თქვენ მიიზიდავთ ადამიანს. აი ამ ენერგიაზე წამოვა ეს ადამიანი, როცა მე ვარ თვითქმარი, როცა მე მიყვარს ჩემი თავი, მე ვიცი რა მინდა, მე ვიცი როგორ ვთქვათ, ანუ ჩემი თავი მიყვარს, შენ თუ შენი თავი არ გიყვარს, ვის შეუყვარდები. აი აქ ეგეთი ენერგია მოდის და ვნახოთ ახლა აქვს თუ არა ამ ურთიერთობას, ახლა ნუ პერსპექტივა გადავიდეს სერიოზულ ურთიერთობაში, ჩვენ უკვე გივთქვით რა, კი, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ადამიანი არის უკვე აქ გონება, ნახეთ, აქაც გონებით. აი ძალიან მაგარი რა. ჩვენ ხო გვანახეს ახლა რომ ხმალების დედოფალმა ჩართო უკვე თქვათ ახლა გონება. აქაც, ანუ აქ შეიძლება ადამიანებს ორივეს თქვენს და მაგასაც რაღაცა გზა აქვთ გამოვლილი ურთიერთობებიც ქონდა და უკვე აღარ უყურებს ეს ურთიერთობებს, აი ესე მსუბუქად და რაღაცნაირად. უკვე იცის ვინ მინდა რომ ყავდეს. და ამიტომ რა თქმა უნდა ჩვენ აქაც გვანახა, მაგრამ ნუ რომ სერიოზულისთვის არის ხმალების მეფე არ არის ყოველთვის ახლა თქვათ ყოფილი და რაღაცა. არა, ეს არის ენერგია და საკმაოდ ძლიერი ენერგია და ამიტომ ახლა აქ ვნახოთ ახლა რა როლს ითამაშებს ეს პარტნიორი თქვენ ცხოვრებაში უმნიშვნელოვანს. მე გეუბნებით, ეს ადამიანი როგორც აი აქ გვანახეს, იქნება ანუ ჯერ ხანძლივი ურთიერთობა, იმიტომ პენტაკლების ტუზი პლუს კიდე ეს არის საჩუქარი, ღვთის ყოველთვის პენტაკლების ტუზი. ანუ აქ არის რაღაც ახალი კარები გეხსნება და აქ როგორც გვითხრეს უკვე ჩვენ, რომ ნამდვილად ეს ურთიერთობა ამ ადამიანთან იქნება არამსგავსი, ანუ ეგეთი მაგდაგვარი ურთიერთობა, ნუ არ ქონდა თქვენ არასოდეს და ეგეთი ადამიანი, მაგდაგვარი ადამიანი თქვენ ცხოვრებაში არასოდეს არ ყოფილა. მიხვდეთ, აი ამიტაც თქვენ დააკვირდეთ, რომ შეიძლება საქციელი, შეიძლება სიტყვები, მანიერები, რაღაცები ისეთი ექნება, რომ გაგიკვირდება თქვენ თვითონ, რომ ანუ მე არც მეგონა თუ დაუშვათ ადამიანს, ნუ მამაკაცის სიტყვაზე, ნუ ბიჭო თქვენ თუ დაუშვათ ხალი, თქვათ აი ესე თვისებით იყო, თქვათ დაუშვათ, ნუ შეიძლება ერთი და იგივე თქვათ რაღაცა პარტნიორები იყო, მაგრამ აქ თქვენ რო თქვენში რაღაცა შეცვალეთ და უკვე თქვენ მიხვდეთ რა გინდა თქვენ და როგორი სცენარი და უკვე რომ მიხვდეთ რომ მე არ უნდა ვიყოს ხერფლი, მე უნდა ვიყო ჩემი თავი უნდა მიყვარდეს პირველ რიგში, ხო? და ჩემი აზრებიც უნდა იყოს გათვალისწინებული, ნუ ყოველ შემთხვევაში ეს ადამიანი სხვანაირი იქნება, სხვანაირად მოიქცევა, სხვა ენერგიებით. მოდის გეუბნებით როგორც აი ღვთის საჩუქარი რა. და ნუ შეიძლება რა გაკვეთილებს მოიტანს, აი ბედნიერების გაკვეთილს მოგიტანს. მე გეუბნე, აქ არის მართლა, ანუ სიუხვე ბედნიერება, იმიტომ რომ აქ შეიძლება კი არა, უფრო გრძნობით რო შეხვდები ადამიანები, ზრდასრული ადამიანები, ორივე იციან რა უნდათ, ანუ როგორი ურთიერთობა უნდათ და ამიტომ აქ ნუ არ გამოვრიცხავ რომ მონათესავისულების შეხვდებიან ერთმანეთს, რომელიც ახლა ერთმანეთისთვის, ანუ არის პერიოდი, როცა ჩვენ მართლა გავივლით რაღაცა პერიოდებს, რთულებს, ვისწავლეთ ამ გაკვეთილებს ყველაფერს და მე როგორც ჯილდო ისე გვაძლევენ ჩვენ პარტნიორს, რომ ჩვენ ვიყოთ უკვე, ანუ ბედნიერად რა მხრიდან ვიზახო, რომ აი ეს აღარ ვუშვებთ ჩვენს უკვე იმ შეცდომებს და აღარს პარტნიორი უშვებს. კი, ახლა არ არსებობს ურთიერთობა, სადაც რაღაც მომენტები თქვათ, ახლა არ გქონდეთ, მაგრამ უკვე ისეთი მტკივნეული მწარე და ეგეთი რაღაცები უკვე არ არის, მიხვდეთ? და ვნახოთ რა უნდა თქვენთვის
იმისთვის რომ პრინციპს თქვენ არაფერიც არ გინდა თქვენ ესეთ ენერგიებში ხართ რომ ძალიან მაგრად იზიდავთ ისედაც სულ ყველას რა აბსოლუტურად და ამიტომ თქვენ რა უნდა გააკეთოთ იმისთვის რომ თქვათ უფრო მალე მოვიდეს ეს პიროვნება არაფერი აქ უკვე მზად არის ყველაფერი აქ უკვე ნამდვილად თქვენ ესეთ ენერგიებში ხართ რომ აქ ყველანაირად ყველა ვარიანტში უკვე ადამიანი რომელიც შემოვა რა აქ დასრულდა რაღაცა პერიოდი რასაც მეუბნებიან ყველაფერი დასრულდა ეს თქვენი რასაც გითხარით всё ახალი აქ სულ მალე მოვა ადამიანი თქვენ ცხოვრებაში და დაელოდეთ ჩემო ლამაზებო აგერ არის თქვენი ბედნიერება ყველაფერი ძალიან კარგად იქნება ჩემო სიხარულებო ნამდვილად და მე როგორც ყოველთვის გისურვებთ თქვენ ყველაფერს მხოლოდ და მხოლოდ კარგ